გამჯურალობის კანონი და პროცესების სამართლებრივი შეფასება ხალხის ძალის აღმასრულებელი მდივანი გურამ მაჭარაშვილი ინიციატივით გამოდის. Როგორია მიმდინარე წლის ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასება საქსტატის ოფიციალური მონაცემები ქრონიკაში. Ფილმშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალ ამბებს ლევან კვატაშიძე გაგაცნობთ. გამჭვირვალობის კანონის მიღების შემდეგ პროცესების სამართლებრივ შეფასებას ითხოვს ხალხის ძალის აღმასრულებელი მდივანი. გურამ მაჭარაშვილი ინიციატივით გამოდის, რომ კანონის მოწინააღმდეგეებმა სასამართლოში წარმოადგინონ მტკიცებულებები იმის შესახებ, რომ ხელისუფლება რუსულ კანონს იღებდა. ფაქტების დაუდასტურებლობის შემთხვევაში კი ხალხის ძალის წარმომადგენელი ფიქრობს, რომ ადამიანების ამ ჯგუფმა, რომლებიც შევიწროვებას, შეურაცხყოფას და ფსიქოლოგიურ ძალადობას განაგრძობენ, სამართლებრივად აგონ პასუხი. საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურმა პროცესებმა და მეტადრე გამჭვირვალობის შესახებ კანონმა ჩვენს ქვეყანაში ადამიანების სრული ლუსტრაცია მოახდინა. კანონი ჯერ არ ამოქმედებულა და უკვე პირდაპირ გამჟღავნდა, ვინ დგას საკუთარი ქვეყნის მხარეს და ვინ ემსახურება გარეძალას. ცხადია, უკვე ჩაფერფლილი პროტესტის მონაწილეებს შორის გულწრფელი, მაგრამ პროპაგანდით მოტყუებული ადამიანებიც იყვნენ, მაგრამ შარშანდერისგან განსხვავებით მათი წილი იმდენად მცირე იყო, რომ ხელისუფლებამ ქვეყნისთვის ჰაერივით საჭირო კანონი ზედმეტი გართულებების გარეშე გაიტანა. Пиратат чемთვის საერთოდ არ ყოფილა მოულოდნელი კანონის მიმართ დასავლური ქვეყნების ზღვარგადასული წინააღმდეგობა. საქმე მარტივადაა. კანონი ააშკარავებს არამხოლოდ ადგილზე მოქმედ აგენტურას, იგივე ჯაშუშებს, არამედ პირდაპირ ააშკარავებს მათ დამფინანსებლებს და შესაბამისად ქართველი ხალხი სრულ ინფორმაციას მიიღებს პოლიტიკის კულუარებში არსებულ შაუბნილ პროცესებზე. ასე მაგალითად, კანონს რომ აქამდე მოქმედა ქართულ საზოგადოებას, ეცოდინებოდა ვინ დააფინანსა პარალელური დათვლის გაყალბება 2020 წელს, რასაც ლამის რევოლუცია მოხვა. საზოგადოებას ეცოდინებოდა ვინ დააფინანსა NGO-ების პროტესტი, რომლებიც მთავრობის გადადგომას და ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბებას ითხოვდნენ. ასევე ყველას ეცოდინებოდა, რომელი უცხოური ქვეყნები და ორგანიზაციები იდგნენ კანვასის ტრენინგების უკან, როდესაც რამდენიმე ასეულ ახალგაზრდას გაკოტრებული რადიკალი ზურაბ გირჩი ჯაფარიძე უცხოელ ტრენერებთან ერთად რევოლუციის მოწყობას ასწავლიდა. Დღეს, როდესაც ქვეყანაში მდგომარეობა დამშვით და პროტესტის მოტყუებული მონაწილეების სახლებში, უნივერსიტეტებსა და სამსახურებში დაბრუნდნენ, ადამიანებმა ჩვეულად განაგრძეს ცხოვრება. არ ჩერდებიან მხოლოდ ჯაშუშური ქსელის წარმომადგენები საქართველოში. არ ჩერდებიან და ვერც გაჩერდებიან, რადგან ეს ადამიანები საკუთარ თავს არ ეკუთვნიან. ისინი დავალებებით მოქმედებენ და ინსტრუქციებს, ისევე როგორც შავფულს, სწორედ იმ ქვეყნებიდან იღებენ, რომლებიც გამჭვირვალობის კანონს ისტერიულად ეწინააღმდეგებოდნენ. უცხოელმა ჯაშუშებმა პრაქტიკულად საკუთარ თავს თვითგასამართლება მოუწყეს და ამ თვითლუსტრაციას აუცილებლად უნდა მოხვეს სამართლებრივი გაგრძელება. ჯაშუშობის მუხლით უნდა გასამართლეს უკლებლივ ყველა, ვინც კანონის მიღებას ისევ აპროტესტებს, ჩართულია ბულინგსა და შეურაცხყოფაში, ცდილობს ფსიქოლოგიურ ძალადობას კანონის მიმღებთა და მხარდამჭერთა, აგრეთვე მათი მშობლების, შვილების და სხვა ოჯახის წევრების მიმართ. ამ ადამიანების გასამართლება ეგზისტენციური საკითხია, რადგან ლუსტრირებული ჯაშუშების დაუშვები დატოება ქვეყნის სუვერენიტეტსა და სტაბილურობაზე ძალიან მძიმე დაისახება. სამწუხაროდ დღეს ამ ადამიანებს აქვთ დაუშვებლობის განცდა და ამიტომ თავისუფლად ჯაშუშობენ და სახელმწიფოს მოსვენებას არ აძლევენ. მათ სასამართლოში უნდა წარმოადგინონ იმის მტკიცებულებები, რომ ხელისუფლება რუსულ კანონს იღებდა და როდესაც ამას ვერ შეძლებენ, ჯაშუშობისთვის უნდა გასამართლდნენ. გარდა ამისა, მათ სასამართლოს წინაშე უნდა წარმოადგინონ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ ვის, რა თანხის სანაცვლოდ და რა დავალებებით ემსახურებოდნენ. Ფიქრობ, რომ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ტელევიზიის პირდაპირ ეთერში ამგვარი სასამართლო პროცესის გამართვას ალტერნატივა არ აქვს. ქართული ხალხი იმსახურებს ბოლოს და ბოლოს იცოდეს იმ ადამიანების სახელები და გვარები, ვინც არ ასვენებს ამ ქვეყანას, ვინც ემსახურება არასაკუთარ სამშობლოს, არამედ უცხო ქვეყნის ამოცანებს, ვინც ცდილობს საქართველო გახვიოს არეულობაში და ომის უბედურებაში. სასამართლო პროცესები კი უნდა იქცეს ერთგვარ ნიურნბერგის პროცესად, რომ მომავალში ჯაშუშობაზე ხელის მოწერის ცდუნება აღარასდროს აღარავის გაუჩნდეს. საფრანგეთში დეპუტატები და სენატორები უცხოური ჩარევის წინააღმდეგ კანონის ტექსტზე შეთანხმდნენ, ტექსტი შერეულმა პარიტეტულმა კომისიამ განიხილა. კანონი ითვალისწინებს უცხო ძალის სახელით სასარგებლოდ მოქმედ პიროვნებათა რეგისტრაციის ვალდებულებას, რომლებიც გავლენას ახდენენ საფრანგეთის საზოგადოებრივ ცხოვრებაზე. პროცესს საზოგადოებრივი ცხოვრების გამჭვირვალობის უმაღლესი ორგანო აკონტროლებს. ტექსტში შენარჩუნებულია სენატის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის მიერ შემოთავაზებული რამდენიმე შესწორება, მათ შორის ახალი მუხლი, რომელიც ითვალისწინებს სასჯელის გაზრდა საკუთრებაზე ამ პირებზე თავდასხმისთვის, თუ ეს დანაშაულები ჩადენილია უცხოური ინტერესების
გატარების მიზნით. დანაშაულისთვის, რომელიც ჩვეულებრივი სჯებოდა 3 წლის თავისუფლების აღკვეთით, სასჯელი 6 წლამდე გაიზრდება. აქამდე 30 წლით თავისუფლების აღკვეთით დანაშაულის ჩამდენს კი უვადო პატიმრობა ემუქრება. ზოგადად, კანონით უცხო სახელმწიფო სახელი ჩადენილი დანაშაული უფრო მკაცრად დაისჯება. Კანონ პროექტს საბოლოოდ უახლოეს დღეებში მიიღებენ სავარაუდოდ 2 შაბათს სენატის და 4 შაბათს ასამბლეის მიერ კენჭისყრის შემდეგ. Მართველი პარტია უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მოწინააღმდეგე ჯგუფების მიერ ქართული ოცნების მხარდამჭერებზე ფსიქოლოგიურ ძალადობას ქმობს. ამჯერად ყურადღებას ამახვილებენ პარიზის აეროპორტში მომხდარ ინციდენტზე, როდესაც ელისო ბოლქვაძეს, როგორც კანონზე ხელმომწერ დებუტატს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. საუბარია ანადოლიძის დასა და მის მეგობარზე. Მოღალატეები, მონები, ქვეყნის მტერი მევახშეები, ამ შინაარსის წარწერები მოქალაქეებმა ოპოზიციური პარტიების ოფისებზე დატოვეს. ნაციონალური მოძრაობის, ლელოს და პარტია ახლის წარმომადგენლების მიმართ საზოგადოების ნაწილის პროტესტი ამ ფორმით გამოიხატა. მეგობარო, ხო შეიძლება რა? Dinda, baba. Gazi qualet. Saksatis tinasari shefasebit 2024 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 11.8%-ის შეადგინა, ხოლო 2024 წლის პირველი 4 თვის საშუალო მაჩვენებელი 9%-ით განისაზღვრა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით დის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ: დამამუშავებელი მრეწველობა, ეს გახლავთ: მშენებლობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ტრანსპორტი და დასაწყობება, ასევე ვაჭრობის სექტორი. კლების ტენდენცია შეინიშნებოდა ენერგეტიკის დარგში. როგორც მოგეხსენებათ, მიმდინარე წლის აპრილის მონაცემების მიხედვით საქართველოს ექსპორტი შემცირებულია დაახლოებით 12.7%-ით, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი გაზრდილია 11%-ით. აპრილში ქვეყანაში დარეგისტრირდა დაახლოებით 6700-მდე ახალი საწარმო, რაც დაახლოებით 17%-ით აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. ჩინეთის ელჩის განცხადებით, ანაკლის სპორტის მშენებლობასთან დაკავშირებით წამოწყებულ დეზინფორმაციულ კამპანიას ტაივანიდან და ამერიკიდან დაფინანსებული ეგრეთ წოდებული ანალიტიკური ცენტრები აწარმოებენ. დიპლომატის შეფასებით, ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობა გარდამტეხი იქნება ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობაში. შუა დერეფნის პროექტის ფარგლებში ანაკლის სპორტის მნიშვნელობაზე საუბრობს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეც. China Communications Construction Company Limited არის ფორტუნა 500 სიაში შემავალ კომპანიებს შორის. ის არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ერთ-ერთი უძლიერესი სამშენებლო კომპანია მსოფლიოში. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ ამ ჯგუფის მიმართ არ არის სანქციები. თუ შეხედავთ დეზინფორმაციას ჩინური კომპანიების შესახებ, რომელსაც აგრძელებენ ტაივანი და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დაფინანსებული ეგრეთ წოდებული ანალიტიკური ცენტრები, ნახავთ, რომ ვრცელდება ასეთი დეზინფორმაცია. თუ გაიხსენებთ რამდენიმე წლის წინ ანაკლის სპორტთან დაკავშირებულ პირველ ტენდერს და რა მოხდა მაშინ, მიხვდებით, რატომ ვრცელდება კვლავ ასეთი დეზინფორმაცია. ჩინეთი ელოდება დადებით შედეგს და სჯერა, რომ ეს მნიშვნელოვანი პროექტი იქნება არამხოლოდ ერთობლივი წამოწყება, არამედ ასევე აჩვენებს საქართველოსა და ჩინეთის სინერგიის მნიშვნელობას სარტყელისა და გზის ინიციატივისთვის და შუა დერეფნისთვის. შუა დერეფანზე როცა ლაპარაკობ და საუბრობ, ეს არის ყაზახეთი, ეს არის აზერბაიჯანი და საქართველო და ეს პუნქტი, რომელიც ამ ქვეყნების თანამშრომლობას გულისხმობს, მოიცავს თავისთავში ინფრასტრუქტურულ მოდერნიზაციასაც ამ ქვეყნების. დაეხმარონ ამ ქვეყნებს ორივე მხარე, რომ ეს ინფრასტრუქტურა იმდონემდე იყოს მიყვანილი, აშენებული, მოდერნიზებული, გაახლებული, რომ მე ტვირთებს მოემსახურო. და რა თქმა უნდა, ამ კონტექსტში თუ შევხედავთ, ანაკლის პორტი ერთ-ერთი უაღრესად მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ამ დერეფნის.
საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მთავრობებს შორის უვიზო მიმოსვლის ამოქმედების შემდეგ თბილისი ურუმჩის მიმართულებით პირდაპირი ავიარეისი შესრულდა, რომელმაც პირველი უვიზო მგზავრები გადაიყვანა. ორ ქვეყანას შორის გაფორმებული შეთანხმების შედეგად საქართველოს მოქალაქეებს საშუალება ეძლევათ უვიზოდ იმოგზაურონ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში და ქვეყანაში შესვლის შემდეგ ერთჯერადად 30 დღე დახვა. უვიზო მიმოსვლაზე შეთანხმებამ, რომელიც ძალაში შევიდა, აჩვენა, რამდენად მნიშვნელოვანია ჩინეთსა და საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც გასულ წელს ჩამოყალიბდა. შეთანხმებამ ასევე აჩვენა, რომ საქართველოს და ჩინეთის სტრატეგიული პარტნიორობა დაფუძნებულია ორმხრივ პატივის ცემაზე. გასულ წელს საქართველოს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა გადაწყვიტა უვიზო მიმოსვლის ცალმხრივად დაწესება ჩინეთის მოქალაქეებისთვის. შემდეგ გადავწყვიტეთ საპასუხოდ რაიმე მოგვემოქმედებინა. მუხარული ვარ, რომ ორივე მხარის ძალისხმევით განვახორციელეთ ეს შეთანხმება. ძალიან კარგი დღეა, რადგან გაიხსნა თავისუფალი სავიზო მიმოსვლა. ეს მეტ იმპულსს მისცემს ჩინეთთან კავშირებს. უკვე არის ავიარეისები ჩინეთთან და მიმდინარეობს მოლაპარაკებები მეტი რეისების დანიშვნაზე, როგორც ჩინეთიდან, ისე თბილისიდან. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა ზვია ჩალამბერიძემ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის დელეგაცია მიიღო. რეგიონში ოფიციალური ვიზიტით იმყოფებიან გუიჯოუს პროვინციის მთავრობის წარმომადგენლები. დელეგაცია საქართველოში და კონკრეტულად იმერეთში არსებულ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში ჩამოვიდა. სტუმრები ეცნობიან რეგიონის შესაძლებლობებს სხვადასხვა მიმართულებით. მხარებმა შეხვედრაზე ეკონომიკის, ვაჭრობის, განათლების, კულტურის, ტურიზმისა და სხვა მნიშვნელოვან სფეროში მჭიდრო თანამშრომლობის შესახებ იმსჯელეს. პროვინციის ხელმძღვანელების გარდა გვესტუმრა ბიზნესის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რომელთაც გავაცანით იმერეთის საინვესტიციო შესაძლებლობები. მათ დიდი ინტერესი გამოხატეს განსაკუთრებით მეღვინეობის, მრეწველობის და ტურიზმის სფეროში თანამშრომლობაზე. ამ ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში აკაკი წერეთლის უნივერსიტეტსა და გუიჯოუს სამეცნიერო უნივერსიტეტს შორის უკვე გაფორმდა მემორანდუმი. ფიქრობ, ძალიან კარგი საფუძველი ჩაუყარეთ ამ ორ რეგიონს შორის ნაყოფიერ თანამშრომლობას. ეს ჩვენი პირველი ვიზიტია საქართველოში. იმერეთის რეგიონი და გუიჯოუს პროვინცია ეცნობიან ერთმანეთს. მოგეხსენებათ, რომ ჩინეთსა და საქართველოს შორის ამოქმედდა 30 დღიანი უვიზო რეჟიმი. ეს ურთიერთთანამშრომლობის კიდევ ახალ შესაძლებლობებს იძლევა. ტურისტული მიმართულებით ჩვენი ქვეყნები ძალიან მიმზიდველია და კარგია, რომ ჩინელ მოქალაქეებს უკვე შეუძლიათ საქართველოში ვიზიტი და ტურისტული ადგილების მონახულება. ჩვენ შეხვედრაზე ასევე ვისაუბრეთ სხვადასხვა სფეროს შესახებ და ვეცნობით, რა მიმართულებები შეიძლება თანამშრომლობის პერსპექტივა გვქონდეს. ჩინეთი იმუშავებს საქართველოსთან ერთად, რათა ხელი შეუწყოს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების სწრაფ განვითარებას. ეს მთავარი გზავნილია ღონისძიებიდან, რომელიც პეკინში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით გაიმართა. ღონისძიებაზე მოწვეულ სტუმრებს სიტყვით მიმართეს საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა, ასევე ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ. ქართველი ხალხი მნიშვნელოვან ნაბიჯს გამს განვითარების გზაზე. როგორც საქართველოს კარგი მეგობარი და პარტნიორი, ჩინეთი ძალზედ მოხარულია ამ პროგრესით. ჩვენ გვჯერა, რომ ქართველი ხალხი თავისი მონდომებით, სიბრძნითა და დაუღალავი ძალისხმევით ნათელ მომავალს შექმნის. საქართველოსა და ჩინეთ შორის გასულ წელს მიღებული გადაწყვეტილება სტრატეგიული პარტნიორობის დამყარების შესახებ ისტორიულ ეტაპს წარმოადგენს ორი ქვეყნის ურთიერთობაში. ორმხრივი კავშირების კიდევ უფრო მაღალ დონეზე გადასვლამ განაპირობა სწრაფი პროგრესი თანამშრომლობის სხვადასხვა მიმართულებით. ორ ქვეყანას შორის არსებული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების შედეგად 2023 წელს საქართველოსა და ჩინეთ შორის ვაჭრობამ პირველად გადააჭარბა 2 მილიარდ დოლარს. ასევე ღრმავდება თანამშრომლობა ერთი სარტყელი, ერთი გზის ინიციატივის ფარგლებში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ორმხრივი სავიზო შეთანხმება ძალაში 2 დღის წინ შევიდა. შეთანხმება საშუალებას აძლევს ჩვენს ხალხს ეწვიონ ერთმანეთის ქვეყნებს, რაც კიდევ უფრო გააძლიერებს ხალხთა შორის კავშირებს. ჩინეთი მუშაობს საქართველოსთან ერთად, რათა ხელი შეუწყოს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების სწრაფ განვითარებას. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ერთად და კოორდინირებულად, როგორც გლობალური სამხრეთის წევრებმა მხარი უნდა დაუჭიროთ თანაბარ მოწესრიგებულ მულტიპოლარულ სამყაროს და საყოველთაოდ სასარგებლო და ინკლუზიურ ეკონომიკურ გლობალიზაციას. ასევე ხელი შევუწყოთ კაცობრიობის საერთო მომავლის მქონე საზოგადოების მშენებლობას. ერთობლივი ძალისხმევით თამაშობთ ღია, ინკლუზიური, ლამაზი სამყარო ხანგრძლივი მშვიდობის, საყოველთაო უსაფრთხოებისა და საერთო კეთილდღეობისთვის.
დღეს საქართველო არის თანამედროვე სახელმწიფო, რომელიც ისწრაფვის თავისი ისტორიული ადგილის დასამკვიდრებლად ევროპულ ოჯახში. ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ გასულ წელს საქართველომ მიიღო ევროკავშირის წევრი ქვეყნის კანდიდატის სტატუსი. საქართველოს მთავრობა მიზნად ისახავს 2030 წლისთვის ევროკავშირში გაწევრიანებას, რასაც მხარს უჭერს ქვეყნის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი. საქართველოსა და ჩინეთ შორის ურთიერთობების გარდამტეხ ეტაპად უნდა ჩაითვალოს 2023 წელს ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული პარტნიორობის დამყარება, რამაც კიდევ უფრო დიდი პერსპექტივები მისცა საქართველოსა და ჩინეთ შორის ორმხრივი თანამშრომლობის გაღრმავებას. საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც შეუერთდა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის პრეზიდენტის ერთი სარტყელი ერთი გზის ინიციატივას. ამ ინიციატივით საქართველომ კიდევ უფრო მეტი გეოპოლიტიკური მნიშვნელობა შეიძინა, როგორც ისტორიული აბრეშუმის გზის ქვეყანა. შუა დერეფნის პროექტის შემუშავება ნათლად წარმოაჩენს საქართველოს, როგორც ერთ-ერთ მთავარ სატრანზიტო ქვეყანას აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის. საქართველოსა და ჩინეთ შორის არსებული მჭიდრო ურთიერთობების კარგი მაჩვენებელია აპრილში თბილისში გაფორმებული შეთანხმება, რომელიც აწესებს უვიზო მიმოსვლას ორი ქვეყნის მოქალაქეებისთვის. მოხარული ვარ გაცნობოთ, რომ მორი დღის წინ, კერძოდ 28 მაისს, აღნიშნულმა ხელშეკრულებამ მოქმედება დაიწყო. საქართველო უაღრესად აფასებს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. პოლიციის დღესთან დაკავშირებით ჩინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა სამინისტროს ტერიტორიაზე მდებარე სამსახურებრივი მოვალეობის დროს გარდაცვლილი პოლიციელების მემორიალი გვირგვინით ჩიამკო. ღონისძიება საპატიო ყარაულის თანხლებით გაიმართა. მონაწილებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპული პოლიციელების ხსოვნას. ამ წუთებში კახეთში ლიბერალური პლატფორმის აკადემიის ფარგლებში ახალგაზრდებისთვის ტრენინგს ატარებენ. ადგილზე ქრონიკის ინფორმაციით იმყოფებიან გია ჯაფარიძე და კეზერაშვილის ცოლი ძმის დიმიტრი ჩიქოვანის მოკავშირე ალექსანდრე ზიბზიბაძე, უცნობია დონორი. ტრენინგის მონაწილეები ქრონიკის კითხვებს გაურბიან. დემოკრატიული სამყარო და არა რუსეთი. ორგანიზებული ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით სხვისი ქონების თაღლითურად დაუფლების ფაქტზე ერთი ადამიანი დააკავეს, ხოლო ორს ბრალი დაუსწრებლად წარუდგინეს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით ბრალდებულები უკანონოდ დაეუფლნენ უცხო ქვეყნის მოქალაქეების კუთვნილ თბილისში მდებარე დაახლოებით 1,000,000 ლარის ღირებულების ორ კომერციულ ფართსა და სამ საცხოვრებელ ბინას. დანაშაული 7-დან 10 წლამდე პატიმრობას გულისხმობს. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულები უკანონო მატერიალური სარგების მიღების მიზნით ყალბი უცხოენოვანი მინდობილობებისა და ყალბი ნასყიდობის ხელშეკრულებების გამოყენებით უკანონო დაეუფლნენ უცხო ქვეყნის მოქალაქეების კუთვნილ ქალაქ თბილისში მდებარე დაახლოებით 1,480,000 ლარის ღირებულების ორ კომერციულ ფართსა და სამ საცხოვრებელ ბინას. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 362, 210 და 180 მუხლებით, რაც აღჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 2 საათზე დაბრუნდება. დღის ყველა სიახლეს კი გაეცანით იმედი ნიუსჩის.